მოგესალმებათ ინტელექტ შოუ. ვინ სად ვატო? დავიწყოთ თამაში და ვნახოთ ვიდეო ეკრანზე. რა აზრი აქვს? არ მივარ. აუცილებლივ მივარ. ჩემი ერთი ხმით არაფერი არ შეიძლება. ყურადღება შეკითხვა. როგორ ფიქრობთ, ვინ უფრო დაზარალდება არჩევნებზე არ მისვლით, კონკრეტული პიროვნება თუ საზოგადოება? ამ კითხვაზე პასუხის გაცემაში დაგეხმარებათ შავი ხუთი. ის არის, შეიძლება, ის არის. ანუ ამ ჩვენ სავარაუდოდ ვიმსჯელეთ და გვაქვს პასუხი. ხუთი შეიძლება იყოს ის ართა კონა. კარგით, ნახოთ ხუთი რადეს. თითოეული ამომრჩევლის ხმა ჰგავს იმ ერთისარს, რომელსაც მტერი ადვილად გადადებს. მაგრამ თითოეული თქვენგანის ხმა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ყველა მოქალაქე გაითვალისწინებს თავის როლს და არ მოექცევა არავის ზეგავლენის ქვეშ, მაშინ დაემსგავსება იმის რისკონას, რომელსაც მტერი ადვილად ვერ გადადებს. საზოგადოების ერთიანობა ქვეყნის საიმედო მომავალია. აქტიური ამომრჩეველი ქვეყნის მომავლისა და დემოკრატიის დამცველი უიარაღო ჯარისკაცია.